Umushevrobis recordul izrdam, danazogebis gakroba, bankebis gakotreba. Ez aris realoba, romlis cinashet soplio 90-i tslis cinitka. Didi depresiis saheli tsnobili epoka gasuli saugunis 90-iani tslebis mtavari movlena iqo. 1989 წელი, 24 ოქტომბერი, ზუსტად 95 წლის წინ, Wall Street-ზე ვაჭრობის გახსნიდან პირველივე წუთებში აქციები ეცემა. შავ ხუთშაბათს ვითარების დასასტაბილურებლად საფონდო ბირჟის პრეზიდენტმა და ამერიკის შეერთებული შტატების წამყვანი ბანკის ხელმძღვანელებმა საგანგებო შეხვედრა გამართეს, რომელზეც გადაწყვიტეს, რომ საკუთარი სახსრებით ბაზრის მიმართულების საწინააღმდეგოდ დაედოთ ფსონი. Გადაწყვეტილებას და მათი მხრიდან ინვესტიციების განხორციელებას იმავე დღეს ნდობის შედარებით bit აღდგენა მოხდა. Თუმცა არსებულ მდგომარეობას ამძაფრებდა ერთი მნიშვნელოვანი ფაქტი. Არც საბანკო სისტემა და არც საფონდო ბირჟა არ ექვემდებარებოდა მკაფიოდ განსაზღვრულ თამაშის წესებს. Სწორედ თამაშის წესების არქონის გამო ბანკები შეუზღუდავად გასცემდნენ სპეციალურ საკრედიტო დაფინანსებებს მათთვის, ვისაც საფონდო ბირჟაზე ინვესტირება სურდა. 1989 წლისთვის კომერციული ბანკების მხრიდან გაცემული სესხების ყოველი 1 დოლარიდან 40 ცენტი საფონდო ბირჟაზე აქციების შეძენის დაფინანსებას ხმარდებოდა. 24 ოქტომბრის შავ ხუთშაბათს მოხვა 28 ოქტომბერი. შავი ორშაბათი, დღე, როდესაც ნიუ-იორკის საფონდო ბირჟის მთავარი ინდექსი 13%-ით დაეცა. მომდევნო ერთ კვირაში ამერიკის შეერთებული შტატების საფონდო ბირჟებმა მათი ღირებულების 1/3 დაკარგეს. ერთ კვირიან პერიოდში გამქრალი კაპიტალის მოცულობამ დაახლოებით 30 მილიარდი დოლარი შეადგინა. ვითარება ორმაგად მძიმე იყო, რადგან მოქალაქეებმა არამარტო საკუთარი დანაზოგები დაკარგეს, არამედ დაკარგეს აქციების შესაძენად ბანკებიდან აღებული სესხების დაფარვის შესაძლებლობაც. Შავ ხუთშაბათს 1990 წელს რეალური ეკონომიკური კრიზისი მოხდა. კრიზისი დაემთხვა პერიოდს, როდესაც კონგრესმა Smoot-Hawley-ის საგადასახადო აქტი დაამტკიცა. Smoot-Hawley-ის აქტით ამერიკის შეერთებულმა შტატებმა 3200 დასახელების პროდუქტს იმპორტის გადასახადი 50%-ით გაუზარდა. ეს ქვეყნის ისტორიაში ყველაზე დიდი ზომის სავაჭრო ბარიერის დაწესება იყო. Მოლოდინი იმისა, რომ ტარიფების ზრდა ბიუჯეტს წაადგებოდა, არ გამართლდა. 1989 წელს ამერიკის შეერთებული შტატების ხაზინაში საგარეო ვაჭრობის დაბეგვრით 602 მილიონი დოლარი შევიდა. 1992 წელს ეს მეჩვენებელი 329 მილიონ დოლარამდე დაეცა. ამერიკის შეერთებული შტატების მიერ ტარიფების ზრდა მთელი მსოფლიო სავაჭრო ომში გახლართა. Უკვე 1992 წლისთვის ამერიკულ იმპორტზე 62 ქვეყანას ჰქონდა მიღებული საპასუხო ტარიფები. ამერიკის შეერთებული შტატების კრიზისის გაღვივებაში მნიშვნელოვანი როლი ფედმა ითამაშა, რომელმაც შემსხვდელი მონეტარული პოლიტიკის გატარების გადაწყვეტილება მიიღო. 1990 წლის დეკემბერში ერთ-ერთი უმსხვილესი კერძო ბანკი Bank of United States ჩამოიშალა. ეს ამ დროისთვის ბანკის გაკოტრების ყველაზე მძიმე შემთხვევა იყო. ამ მოვლენას დომინოს ეფექტი ჰქონდა. მომდევნო 3 წლის განმავლობაში კომერციული ბანკების 1/3 გაკოტრდა. 1990 წელს ქვეყანაში ფულის მოცულობა 3%-ით, 1991 წელს 15%-ით, 1992 წელს კი 9%-ით შემცირდა. შედეგად ქვეყანაში ნაღდი ფულის დეფიციტი წარმოიშვა. ფულის ნაკლებობის პირობებში ქვეყანაში დეფლაციაც დაიწყო. ამასთანავე ფედმა გაზარდა განაკვეთები და ბაზარზე ფულის მიწოდება გააძვირა. ამან ქვეყანაში სესხებზე საპროცენტო განაკვეთები გაზარდა, რამაც ასობით მსხვილი სესხებელი და ბანკი გააკოტრა. 1992 წელს კონგრესის ახალ არჩეულმა დემოკრატების უმრავლესობამ წარადგინა კანონპროექტი, რომლითაც პარტია ქვეყანაში დაწყებული ფინანსური კრიზისის შეჩერებას ისახავდა მიზნად. ეს კანონპროექტი გადასახადების ზრდას ითვალისწინებდა. პრეზიდენტ ჰერბერტ ჰუვერის პროტესტის მიუხედავად კონგრესმა ცვლილება მიიღო. ეს ამერიკის შეერთებული შტატების ისტორიაში გადასახადების ყველაზე მკვეთრი ზრდის პროექტი იყო. 1992 წლამდე უმდიდრეს ამერიკელებს ბიუჯეტში საკუთარი წლიური შემოსავლის 25%-ის გადახდა უწევდათ. ახალი კანონით სახადის მოცულობა 63%-ამდე გაიზარდა. ამან მდიდარ ამერიკელებს ინვესტირების სურვილი დააკარგვინა. ეს არის პერიოდი, როდესაც ამერიკაში საწარმოები იხურება. იზრდება უმუშევრობის მაჩვენებელი, მცირდება პროდუქციის გამოშვების მაჩვენებელიც. 1993 წელს რუზველტი ხელსაწერს კანონს სოფლის მეურნეობის საქონელზე ფასების სტაბილიზაციის შესახებ. კანონის მიღების მთავარ მიზანს სოფლის მეურნეობის ბაზარზე პროდუქციის შემცირება წარმოადგენდა. სახელმწიფო ფერმერებს მინიმალური კომპენსაციის ნაცვლად მათი პროდუქციის განადგურება უბრძანა. ბამბის, სიმინდის, კარტოფილის და სხვა პროდუქტების მოსავლის 10-დან 20%-ამდე განადგურდა. ხოლო 1993
2013 წელს 6 მილიონი გოჭი დაკლეს. 1986 წელს ამერიკის შეერთებული შტატების უზენაესმა სასამართლომ კანონი არაკონსტიტუციურად ცნო და ის გააუქმა, თუმცა ამ დროისთვის ზიანი უკვე მიყენებული იყო. 1993 წელს ძალაში შევიდა კანონი ნაციონალური მრეწველობის აღდგენის შესახებ, რომლითაც ბაზარზე საფასო კონტროლი დაწესდა. 500 მეტ სექტორში სახელმწიფომ ამ პროდუქტების მაქსიმალური ფასები დაადგინა და განსაზღვრა კვოტები, თუ რამდენი პროდუქტი უნდა ეწარმოებინათ კომპანიებს. Სახელმწიფო აჯარიმებდა იმ კომპანიებს, რომლებიც დადგენილი კვოტებისა და სავალდებულო ფასების აღსრულებაზე უარს ამბობდნენ. 1995 წელს უზენაესმა სასამართლომ კანონი არაკონსტიტუციურად გამოაცხადა და მსგავსად წინამორბედისად ისიც გაუქმა. Კრიზისში მყოფი ქვეყნის გაძლიერების შესაძლებლობა ამ პერიოდში რუზველტის მთავრობამ პროფკავშირების გაძლიერების ხარჯზე დაინახა. 1995 წელს ძალაში შევიდა ეგრეთ წოდებული ვაგნერის აქტი, რომელმაც საწარმოებს პროფკავშირების თანხმობის გარეშე მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებების მიღების უფლება შეუზღუდა. კრიზისის პერიოდში ამ ცვლილებამ დამსაქმებელს მკვეთრი ცვლილებების განხორციელების შესაძლებლობა წაართვა. Შავი ხუთშაბათი დაწყებული დიდი დეპრესია ამერიკის შეერთებულ შტატებში 1929 წლამდე გაგრძელდა. სიტუაციის გამოსწორებას კი ხელი ბაზარზე ნახდი ფულის მიწოდების ზრდამ და მთავრობის მიერ ექსპანსიური ფისკალური პოლიტიკის გატარებამ შეუწყო. ამან დასაქმების მაჩვენებელიც გასერდა.